მოგესალმებით გიორგი, საკმაოდ მნიშვნელოვანი და საინტერესო თემა გვაქვს. შინაური ცხოველების მეპატრონეებისთვის ცხოველის მონიტორინგის სააგენტო იწყებს ბინაზე კარდაკარ სიარულს. ზუსტად აგვიხსენეთ, რაზეა საუბარი, რა პროექტია ეს და შემდეგ დაგისვამთ სხვა კითხვებსაც. მოგესალმებით, ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო პატრონიანი ცხოველების მოვლა პატრონობის პირობების გაუმჯობესებისა და მეპატრონების ცნობიერების ამაღლების მიზნით იწყებს პროგრამას კარდაკარ, რომლის ფარგლებში ჩვენი სააგენტოს თანამშრომლები პატრონიანი ცხოველების მონიტორინგს განახორციელებენ კარდაკარ. ანუ ბინაზე ჩამოივლიან უბან-უბან, ეს გაწერილია გეგმა, გრაფიკი, რა არის ამ ყველაფრის მიზეზი, მიზანი, ეს დეტალურად რომ უთხრათ და გასაგებად. ესე იგი, ჯგუფები ჩვენი სააგენტოს თანამშრომლები წინასწარ გაწერილი მარშრუტით გადაადგილდებიან კარდაკარ, რა თქმა უნდა, ბინებზე და შეამოწმებენ შემდეგ საკითხებს: ცხოველების სტერილიზაცია, კასტრაცია, რეგისტრაცია, იდენტიფიკაცია, ცხოველების ვაქცინაცია. და შეიქმნება სპეციალური ბაზა, სადაც მოხდება აღრიცხვა ცხოველების მეპატრონეების და დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში აუცილებლად მოხდება აღრიცხვა ამ ბაზაში, თუ სად მოხდა, რა სახის დარღვევა მოხდა და აუცილებლად მოხდება გადამოწმება შემდეგ, თუ რამდენად შეასრულეს მეპატრონეებმა თავიანთი ვალდებულებები. ეს კეთდება რისთვის? იმისთვის, რომ მიაწოდოთ ინფორმაცია, რა ვალდებულება აქვთ მეპატრონეებს, თუ პირიქით გაიგოთ, რამდენად სრულდება არსებული ვალდებულებები. ამ პროექტის მიზანი არის, რომ პირველ რიგში მოხდეს მეპატრონეების აღრიცხვა, მოხდეს ცხოველების მოვლა პატრონობის პირობების შემოწმება და მათი კეთილდღეობის ამაღლება. მოხდეს ცხოველების რეგისტრაცია, იდენტიფიკაცია და ასევე აქ მინდა დავამატო, რომ რეგისტრაცია, იდენტიფიკაციის ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით ჩვენ შევთავაზებთ მისამართზე ადგილზე ცხოველების ჩიპირებას და რეგისტრაციას და ამის ანაცვლოდ მეპატრონეებს მოუწევთ თვითღირებულების, ჩიპის თვითღირებულების მხოლოდ 19 ლარის გადახდა. და საკმაოდ დიდი კომფორტი არის, მინდა გითხრათ, ადგილზე ცხოველის ჩიპირება, რადგან მათ არ მოუწევთ ვეტკლინიკაში ცხოველის წაყვანა, ან თუნდაც ჩვენ სააგენტოს ოფისში ან თავშესაფარში. და რომ ჩამოთვალოთ ის ძირითადი პუნქტები, კრიტერიუმები, რას უნდა აკმაყოფილებდნენ ცხოველთა მეპატრონეები, აი ჩიპირება და რაც შემოთვალეთ, პირველი, მეორე რა წესებია, რაც უნდა იყოს დაცული. თბილისის მასშტაბით ცხოველის მეპატრონე ვალდებულია, რომ დაარეგისტრიროს თავისი ცხოველი, გაუკეთოს სტერილიზაცია, კასტრაცია, თუ ცხოველს არ აქვს ჯიშის დამადასტურებელი მოწმობა და მეპატრონე ვალდებულია, რომ ცხოველს შეუქმნას მინიმალური პირობები არსებობისთვის, ცხოველს იგულისხმება საკმარისი საცხოვრებელი სივრცე, ვეტერინარული დახმარება აღმოუჩინოს, აქ იგულისხმება აცრები და სხვა სახის ვეტერინარული პროცედურები და ჩვენ ამ ყველაფრის გადამოწმებას მოვახდენთ მისამართზე, ადგილზე, კარდაკარ, ასევე მინდა მოუწოდო მოსახლეობას, ქალაქ თბილისის მოსახლეობას, რომ გაიცნონ იმ კანონმდებლობას, იმ ვალდებულებებს, რაც აქვთ მათ პასუხისმგებლობა დაკისრებული ქალაქ თბილისის საკრებულოს დადგენილების მიხედვით. ეს ინფორმაცია შეუძლიათ მიიღონ ჩვენი სოციალური ქსელის დახმარებით Facebook-ზე, ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს Facebook-ზე ან ვებგვერდზე, ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს ვებგვერდზე, სადაც დეტალურად არის აღწერილი ეს ინფორმაცია და ასევე მინდა მოუწოდო თბილისის მაცხოვრებლებს, რომ თავიანთი ცხოველი არის მათი პასუხისმგებლობა და პასუხისმგებლობით მოეკიდნონ თავიანთი ცხოველის პატრონობას. აი მიხვედით, გადაამოწმეთ და აღმოჩნდა კონკრეტული დარღვევები, რაღაც პირობები არის შესრულებული, რაღაც არ არის. ამის შემდეგ რა ხდება? პირველ ეტაპზე მოხდება ცნობიერების ამაღლების მიზნით ინფორმაციის მიწოდება, თუ რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს ეს ცხოველი, რა ვალდებულებები აქვს ამ მეპატრონეს. ესადვის დარღვევა აუცილებლად მოხდება აღწერა ჩვენს ბაზაში და მოხდება აუცილებლად შემდეგ უკვე გადამოწმება, თუ რამდენად შეასრულა ეს ვალდებულება ამ მეპატრონემ. და ვთქვათ, რაღაც ვალდებულებები არის შესრულებული, რაღაც ვალდებულებები არ არის შესრულებული.
ამ შემთხვევაში ითვალისწინებს, თქვათ, მონიტორინგი, თუ კანონმდებლობა, გარკვეულ გაფრთხილება, სანქციას და ასე შემდეგ. პირველ ეტაპზე მოხდება გაფრთხილება და შემდეგ ეტაპზე თუ არ მოხდება დარღვევის გამოსწორება, მოხდება დაჯარიმება, რაც ითვალისწინებს ჩვენი საკრებულოს დადგენილების მიხედვით. რაც არის და თქვენ ასევე ახსენეთ სიახლე ჩიპირება ბინაზე. ამაზე მეტი ინფორმაცია ვთქვათ, რომ მოგცეთ, აი სურველი, ვინც გიყურებთ ეხლა და გისმენთ და გაიგო, რომ ბინაზე ხდება ჩიპირება, უნდა დაგირეკოთ, გთხოვოთ, მისვლა თუ როგორ ხდება ეს პროცესი. ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია გარეკოს 112-ზე, რომლის შემდეგ მოხდება ჩვენ სააგენტოში გადმორთვა, გადმომისამართება და ჩვენ ცხელი ხაზის დახმარებით ნებისმიერ ადამიანს მივაწვით დეტალურ ინფორმაციას, შეუძლიათ გამოიძახონ ჩვენი ეკიპაჟი და მისამართზე, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის ცხოველების ჩიპირება. ეს საკმაოდ კომფორტულია, იმიტომ როგორც ვიცი, გაცილებით დიდი თანხა ღირს, ვიდრე თქვენ სთავაზობთ მას. ასევე რა ვადაზე გაქვთ გათვლილი? უკვე აღწერილი გეყოლებათ ალბათ რამდენ ოჯახში უნდა მიხვიდეთ და ასევე ეს ეხება ნებისმიერი შინაური ცხოველის მეპატრონეს თუ მხოლოდ იმ ოჯახებს, ვისაც მიკედლებული ყავს შინაური ცხოველი, ქუჩში დანაყვანილი ცხოველი. ეს ეხება მხოლოდ შინაური ცხოველების მეპატრონეებს, ძაღლის და კატის მეპატრონეებს. არა აქვს მნიშვნელობა ქუჩიდან აიყვანა თუ არა? რა თქმა უნდა, არ აქვს მნიშვნელობა. ადამიანს, რომელსაც ყავს სახლში შინაური ცხოველი, 4 ფეხა მეგობარი, ვალდებული არის რომ დაჩიპოს, გაუკეთოს სტერილიზაცია, კასტრაცია და ვაქცინაცია. სწორედ ამ ადამიანების გადამოწმება მოხდება თუ რამდენად ასრულებენ თავის პასუხისმგებლობას, იმ მოთხოვნებს რამდენად ასრულებენ, რაც მათ აქვს დაკისრებული და ასევე მოხდება ამ ცხოველების მოვლა პატრონობის პირობების გადამოწმება, თუ როგორ პირობებში ყავთ ეს ცხოველი, მოხდება საინფორმაციო ხასიათის შეხვედრები იქნება, ჩვენ მივაწვდით ინფორმაციას თუ რა ვალდებულებები უნდა შეასრულონ ამ ადამიანებმა და რა თქმა უნდა ეხებათ მხოლოდ იმ ადამიანებს, ვისაც ყავთ სახლში ეს ცხოველები და არ ეხებათ მიმკედლებლებს. და კიდევ ერთი კითხვა, როდიდან არის გათვლილი პროექტის დაწყება? პროექტი დაიწყება 23 მაისიდან, ხვალიდან იწყება ეს პროექტი და ვფიქრობ, რომ წლის ბოლომდე განხორციელდება, რადგან ეტაპობრივად მოხდება მოსახლეობის გადამოწმება, მოხდება ყველა ადამიანთან მისვლა და გადამოწმება და საკმაოდ დროში, საკმაოდ რთულია, რომ მალე მოხდეს ამ პროექტის დასრულება. მადლობა. ეხლა შენთვის